საღამშვიდობისა თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე ნიშა სესიაშვილთან ერთად. ხმაურია დაპირისპირება ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში, სადაც აქციაზე დაკავებულების პროცესი იმართება. მათ შორის არის აქციაზე პოლიციელების მიერ ნაცემი ზურაბ ჯაფარიძე, ასევე გიორგი მუმლაძე და სხვა სამოქალაქო აქტივისტები და აქციის მონაწილეები. რა ხდება ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში, რა ხდება მიმდინარე პროცესებზე? ნატალი ჯახუტაშვილი გვერდება ამ თემით. ნატალი, გისმით. Am წუთებში ზურაბ ჯაფარიძის და ნიკა მოსიაშვილის სასამართლო პროცესი შეწყვეტილია. Რამდენიმე წუთის წინ მოსამართლეს მოუწია შესვენების გამოცხადება და სხდომის დროებით ჩაშლა იქიდან გამომდინარე, რომ უკიდურესად დამძიმდა ერთ-ერთი დაკავებულის გირჩის წევრის ნიკა მოსიაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა. იმდენად ცუდად ხნობს ახლა ნიკა მოსიაშვილი თავს, რომ აუცილებელი გახდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახება ჩვენ ადგილზე. წუთი წუთზე ველოდებით მედიკოსების გამოჩენას, ექიმები ნიკა მოსიაშვილს სამედიცინო დახმარებას გაუწევენ, თუმცა აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მოსამართლე მხოლოდ ახლა გამოაცხადა შესვენება, მიუხედავად იმისა, რომ უკვე დაახლოებით 2 საათის განმავლობაში ითხოვდნენ ადვოკატები, რომ ეს სხდომა გადადებულიყო. იქიდან გამომდინარე, რომ ნიკა მოსიაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე. აქ იმყოფებიან სამოქალაქო აქტივისტები, ზურაბ ჯაფარიძის მხარდამჭერები, ასევე პოლიტიკოსები, რომ ვით აპროტესტებდნენ მოსამართლის ამ პირვანდელ პოზიციას. იქიდან გამომდინარე, რომ ის არაცხადებდა ტექნიკურ შესვენებას, რასაც მოყვა სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მანდატური სამსახურის თანამშრომლებსა და სამოქალაქო აქტივისტებს შორის. მათ შორის შეხვა-შემოხვა იყო ელენე ხოშტარიესა და დაცვის თანამშრომლებს შორის. თქვენ შეგიძლიათ ახლა ნახოთ ეს კადრები და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში განაცხადოთ საუბარს ელენე ხოშტარიასთან. Morceva, tu-i drum, morce ni-l ia. Mare de-a ta de Gata, აი მე გაჩვენებთ ახლა რა ვითარება თბილისის საქალაქო სასამართლოში. ამ დარბაში იმყოფებიან ახლა ზურაბ ჯაფარიძე და ნიკა მოსიაშვილი, რომლებიც ელოდებიან ექიმების მოსვლას. აქ იმყოფებიან სამოქალაქო აქტივისტები, პოლიტიკოსები. მე ვთხოვ ოპერატორს, რომ კადრში გიჩვენოთ რა ვითარება, საპატრულო პოლიციის თანამშრომლებსაც ხედავთ ადგილზე. ჩვენ შეგვიძლია ახლა განვაგრძობთ საუბარი კახა კვეკვეს კირთან, გვითხარით რა პროცესებს ვადევნებთ ჩვენს. Მოკლედ პროცესის მიმდინარეობაში აქ ცუდად გახდა ერთ-ერთი ჩვენი ვისაც ეხლა ვითომ ნიკა მოსიაშვილი, ხო, წნევა მაღალი ჰქონდა და უბრალოდ ამ ფონზე პროცესის ჩატარება უაზროა. ჩუმად იყო მოთხოვნილი, რომ ადამიანს მიეხედოს. გამოვარდა ვიღაცა აქ ამ თანამშრომლებიდან, ამ სასამართლოსი და ზუსტად გუშინდელი და გუშინდელი მეთოდებით, აი ძალადობის გამოყენებით, ძალის გამოყენებით ვაძევებდა და უწმათო სიტყვას ხმარობდა და უბრალოდ ვერ მოვითმინეთ, ეს არ შეიძლება ეხლა საზოგადოება ისეთ ფიზიკურ დაპირისპირებას ეთქონდა. ძალადობდა, ვათხრევდა აქედან, მიუხედავად იმისა, რომ მე მოწმე ვარ ამ საქმეში გიორგი მუმლაძესთან დაკავშირებით და მაძევებდნენ სასამართლოდან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხელისუფლება იქცევა ძალიან ძალიან ძიმედ მისთვის, იმიტომ რომ აი რა მოლოდინი გაქვს რა გადაწყვეტილებას მიიღებს ზურაბ ჯაფარიძის და ნიკა მოსიაშვილის შემთხვევაში? ჩვენ წარმოიდგინეთ, ძალიან დიდი წნევის მატარებელი ადამიანი ამ წუთას სუდათ არის და იმას რო არ ითვალისწინებს სასამართლო, გასაგებია რა გადაწყვეტილებას მიიღებს. არაერთხელ ყოფილოთ შეასრულებს ქართული ოცნების დირექტივას, ეს არის კონვეიერული მეთოდით. ეხლა ბეჭდავენ უბრალოდ დამზადებულ საქმეებს და ამას ველოდებით ზუსტად. ეს რეჟიმი უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ ეს იქნება უკიდეგანოდ, დაგვიჭერენ ყველას, მაგრამ
მაგრამ არ გვეშინია, ყველა ვიქნებით აქ, ყველა ვიქნებით რუსთავოზე და დავასრულოთ ამ ხელისუფლებას. სხვანაირად არ შეიძლება, ეს მოტყუებები და რაღაც მოტყუ არა რეჟიმი არ ჩვენდება და რუსეთი საქართველოში არ ჩვენდება. მადლობა სამოქალაქო აქტივისტები და პოლიტიკოსები ჯერჯერობით დაშლას არაპირებენ. ჩვენ შეგვიძლია ახლა ელენე ხოშტარიასთან გადავიდეთ, თუ შეიძლება ვიხერთ. სიტყვის დაპირისპირებას ხონდა ადგილი რამდენიმე წუთის წინ. ასევე ფიზიკურ დაპირისპირებასაც ხონდა. ამ დარბაზში ხა ხდება პირდაპირ წამება ადამიანის, იმიტომ რომ აქ არის ლაპარაკი რაღაც რამდენიმე დღიან ადმინისტრაციულ სასჯელზე. ოღონდ იმდენად უნდათ რომ აწამონ ადამიანი, რომ თავში ჩარტყმული, ხილული და ყვალით პირდაპირ თავში იმით ეთყობა რომ დარტყმულია, ქონდა გონების კარგვა, 160-90-ზე აქ ადამიანს წნევა და დაჟინებით აი ამ დახუთული ოთახიდან არ უშვებენ. ერთადერთი ამის მიზანი არის სადიზმი, მეტი არაფერი. სამჯერ გამოცხადა შესვენება. სამჯერ გამოცხადა შესვენება, ექიმა დაადასტურა. ანუ რატო აკეთებენ ამას? აკეთებენ, იმიტომ რომ 48 საათი მალე გავა და მათ მოუწევთ რომ გამოუშვა და ძალიან ეჩქარებათ რომ არ გამოუშვან და კიდე დააბრუნონ უკან. ანუ სავარაუდოდ ეს არის. ჩვეულებრივი სადიზმი, იმიტომ რომ არც ნიკას დააკლდება რამე, არ ძურა ზოგადად, არ ჩვენ ვიცით რა ტიპის ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ეს კონკრეტული ადამიანები, ეს ორი რობოტი შინაგან საქმეთა სამინისტრო რომელიც მოდის, ტყუილებს ლაპარაკობს, ეს მონა მოსამართლე რომელიც ტყუილს ლაპარაკობს და იცის რომ აბსურდზე დავება, როგორ შეიძლება რომ გარისკოს რომ ადამიანს როცა გამხელა წნევა, აი მართლა ადამიანურად არ მჯერა, აი მართლა ვიცი ვისთან მაქვს საქმე, მაგრამ არ მჯერა რომ აი ამ ოთახში წხედან ადამიანები, ისაც შეუძლია უყუროს ადამიანის ტკივილს, ჯანმრთელობის რისკს აი ამ ხარისხით. მადლობა, თქვენ უსმენდით ელენე ხოშტარიას. მოკლედ ასეთი ვითარება ახლა ადგილზე თბილისის საქალაქო სასამართლოში. ჩვენი ინფორმაციით სამართალდამცველებმა უკვე მოიყვანეს სასამართლო შენობაში გიორგი მუმაძე, თუმცა ჯერჯერობით ამ დრომდე მისი პროცესი არ დაწყებულა. ჩვენ ველოდებით ახლა ექიმების გამოჩენას, მედიკოსებმა შესაბამისი სამედიცინო დახმარება უნდა გაუწიონ ნიკა მოსიეშვილს. ატალი ჯახუტაშვილი გვერდებოდა საქალაქო სასამართლოდან, სადაც როგორც ხედავთ, აქციაზე დაკავებული პირების პროცესი ხმაურის ფონზე მიმდინარეობს. რუსთაველის გამზირზე კი ბოლოს ამზადისია. საქართველოს მოქალაქეებს არ სჯერათ ქართული ოცნების მორიგი ხრიკის და 7 საათზე კიდევ ერთხელ საქართველოს პარლამენტთან იგრიბებიან. მათ შორის მრავლად იქნებიან ის აქტივისტები და ახალგაზრდები, ვისაც კარგად ახსოვს 20 ივნისის ქართული ოცნების დაპირებები და შემდეგ მოტყუებული საზოგადოება. ახლა ეს ადამიანები ამბობენ, რომ რუსულ ხელისუფლებას არ დაუთმობენ საქართველოს ის მომავალს. აქციაზე იქნებიან სხვადასხვა სასწავლებლის სტუდენტებიც. სტუდენტები მეტროსადგურ რუსთაველთან იკრიბებიან და იქიდან პარლამენტის შენობისკენ სვლელობით დაიძრებიან. გუგა მაისურაძე გვეტყვის, რას ამბობენ ახალგაზრდები, რომლებიც დღეს აქციაზე კიდევ ერთხელ შეიკრიბებიან. რუსთაველზე პარლამენტის წინ არის ტრადიციული სურათი. მოქალაქეებმა უკვე დაიწყეს მოსვლა აქციაზე, რომელიც ჯერ არ დაწყებულა. აქციის სამზადისი ამ წუთებში მიმდინარეობს. ხმის გამძლერებელი ერთ ნაწილზე დამონტაჟებულია ასევე სცენა და ჯერჯერობით სამზადისი დასრულებული არაა, თუმცა ხალხი აქ უკვე არის და მოვა ძალიან ბევრი, უფრო მეტი ვიდრე იყო გუში, როგორც თავად ორგანიზატორები ამბობენ. ჩვენ ვესაუბრეთ არაერთ ორგანიზატორს, რადგან ძნელია დავარქვათ ამ აქციას ვინმეს კონკრეტულად ერთი პირის ან რამდენიმე პირის მიერ ორგანიზებული აქცია. როგორც თავად ის ადამიანები, რომლებიც ამ აქციებს უძღვებოდნენ, საუბრობენ, ეს არის მოქალაქეების თვითორგანიზებით შეკრებილი აქცია და სწორედ მოქალაქეებმა უნდა გადაწყვიტონ, თუ რა იქნება შემდეგი მთავარი მესიჯი. თავის მხრივ ესენი ამბობენ, რომ ქართული ოცნების დღევანდელი განცხადება მათთვის არის ტაქტიკური უკან დახევა და მთავარი ბრძოლა ჯერ კიდევ წინაა, რადგან მათ არ ჯერათ მართველი პარტიის, არ ჯერათ რამოდენიმე მიზნის გამო. ესენი ამბობენ, რომ 20 ივნისის აქციის შემდეგ, როდესაც მართველი პარტია საქართველოს მოქალაქეებს პროპორციულ არჩევნებს დაპირდა, მართლმა პარტიამ ისინი გადააგდო. შარლ მიშელის შეთანხმების შემდეგ მართლმა კავშირმა შარლ მიშელიც ევროსაბჭოს პრეზიდენტის კი გადააგდო და დღეს რა გარანტია აქვს მათ იმისა, რომ აი ამ განცხადების შემდგომ, რომ თითქოს გამოიტანეს პარლამენტიდან კანონპროექტი, გამოიწვიეს უკან კანონპროექტი, რა გარანტია აქვს იმისა, რომ ქართული ოცნება ამას ნამდვილად შეასრულებს. ამიტომ, რა თქმა უნდა, აქციაზე იქნება ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ის, რომ ნამდვილად გამოიმართოს მეორე მოსმენა და ყველა უკლებლივ ყველა დეპუტატმა ჩააგდოს ერთხმა აღნიშნული კანონპროექტი, შემდგომ გამოიწვიონ ორივე ვერსია. რაც შეეხება სტუდენტებს, დღევანდელ აქციას რა თქმა უნდა უერთდება სტუდენტები, სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები, რომლებიც 7-ის ნახევრიდან შეიკრიბებიან რუსთაველის მეტროსთან, საიდანაც სველობით შეუერთდებიან აქციას. ისინი ამბობენ, რომ რუსულ კანონს ბოლომდე უნდა უთხრან, არა, რადგან ზუსტად იგივე არგუმენტები აქვს, როგორც აქციის სხვა მონაწილეებს, რომ ქართული ოცნების ნდობა მათთვის არ შეიძლება.
სტუდენტები კვლავ აგრძელებთ შეკრებას ჩვენი უკეთესი მომავლისთვის. ჩვენ შევიკრიბებთ ისევ რუსთაველის მეტროსთან, 7-ის ნახევრიდან დაიწყებთ შეგროვებას და შემდეგ უკვე გადავწყვეტთ როდის დავიძრებით რაოდენობის მიხედვით. ბერჯერ მოუტყუები ვართ ამ პარტიას, ასე ვთქვათ, და ჩვენ არ გვჯერა მათი, უნდა ვიხილოთ და უნდა გავაფორმოთ ჩვენი გამარჯვება. აკხელავდით ჩვენ ახალგაზრდებს, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებთ რა სიტყვის მამუკამ დინარაძეან ქართული ოცნების რომელიმე დეპუტატი, ვინაიდან მათ არც ერთი ამ სიტყვის არ ჯერათ. ესეთი მარტივი არ არის პროცედურულად ამ კანონის ესე გაუქმება. ისინი არ აღიარებენ, რომ დანაშაული ჩაიდინეს ქართველი ხალხის წინაშე და აუცილებელი პირველ რიგში არის პრორუსული ხელისუფლების მოშორება, ვინაიდან ესეთი შემთხვევები არაერთი იქნება, არ იქნება რუსული კანონი. თუმცა სხვა ისეთ რამე შემოიტანენ, რაც ეცდება, რომ საქართველოს მოსახლეობა და ჩვენი პროევროპული მომავალი რუსულ რელსებზე გადაიყვანონ. ცენტრალურ აქციას შემოერთდებიან სტუდენტები სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან და ყველა ერთიანად გავერთიანდებით აქ პარლამენტის წინ. სხვადასხვა ლოკაციებზე აქციის მნიშვნელობა არის ის, რომ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ დაინახოს ის, რომ ჩვენ ვართ ერთიანები და ძალიან ბევრ ლოკაციაზე შევქმნით დისკომფორტს, არა ჩვენი მოსახლეობისათვის, არამედ ჩვენი ხელისუფლებისათვის, იმიტომ რომ ჩვენმა ხელისუფლებამ დაინახოს ჩვენი პოზიცია, რა პოზიციაზე ვართ ჩვენ და რა არის ჩვენი კურსი. ჩვენ გვახსოვს, როგორ განვითარდა მოვლენები რუსული კანონის მიღების პარალელურად საზოგადოებისთვის ძალიან საყვარელმა ადამიანებმა გააკეთეს კაფიო განაცხადი იმაზე, რომ საქართველოს მომავალი ავრის. ევროპაში მათ შორის იყვნენ მუსიკოსები, ხელოვანები, სპორტსმენები, სპორტული გუნდები და ასე შემდეგ. დღეს კი თბილისის საკრებულოს დეპუტატმა, ნაციონალური მოძრაობის წევრმა სოფო ჯაფარიძემ მუსიკოსებს, ხელოვანებს მოუწოდა, რომ დღეს ყველა გაერთიანდეს და აქციაზე გამართონ კონცერტი, აქცია აქციონ კონცერტად, ასეთია ინიციატივა. ვნახოთ, ვინ შეუერთდებიან ამ ინიციატივას. მე ვეტყვი მაყურებელს, რომ ძალიან ბევრი ბენდი, ძალიან ბევრი მომღერალი სწორედ აი ამ კანონს გამოიხმაურა, მათ დაგმეს ეს კანონი და ნახოთ შეუერთდებიან თუ არა ამ ინიციატივას და იქნება თუ არა კონცერტი პარალელურად. მოუწოდებ ყველა მომღერალს, მოუწოდებ ყველა ხელოვანს შემოგვიერთდით, შემომიერთდით დღეს აქციაზე 7 საათზე პარლამენტთან და ერთად ვაქციოთ დღევანდელი აქცია, აქცია კონცერტად და გაზის ცრემლების სიხარულის ცრემლება შევცვალოთ. ერთად გადავუხადოთ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ახალგაზრდებს, რომლებმაც შეძლეს შეუძლებელი და რუს ხელისუფლებას ათქმევინეს უარი და ათქმევინეს არა რუსულ კანონზე. მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ ეს შეიძლება იყოს მორიგი გადმოგდებული სატყუარა ხელისუფლების მხრიდან, რაც მათთვის სამწუხაროდ ჩვეულებრივი მოვლენაა. ახალგაზრდები რუსთაველზე უკვე იკრიბებიან აქციის მონაწილეების, საქართველოს უკრაინის ევროკავშირის დროშების, ტრანსპარანტებით, შესაბამისი გამოსახულებებით, აქვთ პლაკატებიც მოტანილი, რა თქმა უნდა. მოკლედ, აქციისთვის სამზადისი თითქმის დასრულდა. ზუსტად 7 საათზე რუსთაველის გამზირი კიდევ ერთხელ გადაიკეტება. ამჯერად მოთხოვნა არის შემდეგი, რომ ქართული ოცნების სიტყვა უკვე მოვიდეს რეალობაში, ახდეს როგორც რეალობა და ამისთვის გააკეთოს მართლმა პარტიამ ყველაფერი. მე შევახსენებ მოქალაქეებს, რომ უკვე რამდენიმე დღეა თბილისის ცენტრში ჩვენ ხედავთ მოქალაქეების მიერ თვითორგანიზებულ აქციას, რომელმაც ბრძოლის რაღაც ნაწილზე შედეგი გამოიღო, თუმცა დღეს არის უმნიშვნელოვანესი აქცია და მოქალაქეები შეუძლიათ, რომ რუსთაველზე ზუსტად 7 საათზე გამოვიდნენ და დააფიქსირონ მათი ევროპული არჩევანი. უგამაისურაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს შესახებ კი ევროპარლამენტში საგანგებო სესია დაინიშნა. პარალელურად დედაქალაქში მიმდინარე დემოკრატიულ დემონსტრაციას მხარდაჭერას უცხადებენ ევროპარლამენტარები და სიფრთხილით ეკიდებიან ხელისუფლების განცხადებას რუსული კანონის უკან გატანის თაობაზე. ნათია გოქსაძე გვერდება ამ თემით ახლა ეთერში. ნათია, როდის იმსჯელებს ევროპარლამენტი საქართველოსზე და როგორია განცხადებები ჩვენს ქვეყანასთან დაკავშირებით? დიახ, უკვე 14 მარტის დღის წესრიგში ჩაინიშნა საქართველოს საკითხის განხილვა. რუსულ კანონთან დაკავშირებით დებატები გამართება ევროპარლამენტში. ჩვენს პარტნიორებს ძალიან მოსწონთ ის, რომ ქართული საზოგადოების, ქართველი ახალგაზრდების კონსოლიდირებული პოზიციის და ამ დაუღალავი ბრძოლის შედეგად საქართველოს ხელისუფლებას უკან დახევა მოუწია, მაგრამ ყველას აქვს ერთი შეკითხვა. ხომ არ იტყუება ამჯერადაც ქართული ოცნება, ვინაიდან ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის რეპუტაცია საყოველთაოდ არის ცნობილი, არამხოლოდ ქვეყნიში, ქვეყნის გარეთაც. ამიტომ ევროპარლამენტარები ამბობენ, რომ მხოლოდ განცხადება მათთვის საკმარისი არ იქნება ყველა იურიდიული პროცედურის დასრულების შემდეგ, რაც გულისხმობს მეორე მოსმენის კანონის ჩაგდებას. ისინი დარწმუნდებიან ხელისუფლებამ რეალურად გადაწყვიტა თუ არა უარი ეთქვა ანტისახელმწიფოებრივ, ანტიქართულ გადაწყვეტილებაზე. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ევროპარლამენტარები კითხულობენ იმას, ღირდა თუ არა ახალგაზრდების ჯანმრთელობის შერყევად, აი ამ ტიპის პოლარიზაცია საზოგადოებასთან, აი ამ ტიპის დაპირისპირებად რუსული კანონისთვის ხმის მიცემა და რატომ მოიქცა ასე საქართველოს
მომავალს ხელისუფლება. ისინი ასევე ჩვენთან ახსენებენ სანქციებსაც და ამბობენ იმასაც, რომ იმის მიუხედავად, რომ ევროპარლამენტი აქამდე ახსენებდა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილს, ამ გადაწყვეტილების შემდეგ უნდა გადაიხედოს სია იმ ადამიანების, ვისაც შეიძლება შეეხოს ევროპული სანქციები. ჩვენ ცოტა ხნის წინ ჩავწერეთ მირიამ ლექსმანი, ევროპის სახალხო პარტიის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი, რომელიც საუბრობს იმის შესახებ, თუ რამდენ მნიშვნელოვანია, რომ ამ ტიპის კანონმდებლობა არ იქნეს ქვეყანაში მიღებული და რომ ეს ყველაფერი 2024 წლის არჩევნებისთვის პოლიტიკური ველის მოსუფთავებას ისახავდა მიზნად. ამავე ინტერვიუს დროს ბუნებრივია ჩვენ მას ვკითხეთ, რას ფიქრობს ის პოლიტპატიმრების შესახებ და იმავე თემაზე, რომ შეიძლება გაიწვიონ ეს რუსული კანონი, მაგრამ ამის მიუხედავად რუსული რეჟიმი რჩება ადგილზე და იგივე პრობლემებიც. მირიამ ლექსმანი დღესაც დაბეჯითებით აცხადებს, რომ პოლიტიკური დევნა უნდა შეწყდეს და მიხელ სააკაშვილი და ნიკა გვარამია პოლიტიკური პატიმრები უნდა გათავისუფლდნენ. მე იმედი მაქვს, რომ მთავრობა მართლაც საბოლოოდ გამოიწვევს ამ კანონს. მესმის, რომ გარკვეული პროცედურებია დასაცავი და იმედია ეს არ არის მორიგი პოლიტიკური თამაში. იმიტომ რომ მთავრობამ კარგად დაინახა ხალხის აზრი ამ კანონის შესახებ, რომ ისინი ეწინააღმდეგებიან მთავრობის მხრიდან კონტროლის გაძლიერებას. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს კანონი მიმართული იყო სამოქალაქო საზოგადოების გავლენის შესამცირებლად და მომავალი წლის საპარლამენტო არჩევნებამდე კრიტიკული ხმების ჩასაგდებლად. ამიტომ მე და ჩემს კოლეგებს ევროპარლამენტიდან იმედი გვაქვს, რომ საქართველოს მთავრობა პასუხისმგებლობას აიღებს და გაიწვევს ამ კანონპროექტს პარლამენტიდან. ევროპარლამენტმა უკვე მოითხოვა ევროკომისიისგან და სხვა ინსტიტუტებისგან, რომ სანქციები დაუწესდეს პირველ რიგში ოლიგარქ ივანიშვილს, მაგრამ ასევე სხვა ადამიანებს, რომლებიც ქართველი ხალხის ევროპული არჩევანის საბოტაჟს ეწევიან. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ კანონპროექტთან დაკავშირებულ მოვლენებსაც ვაკვირდებით, რადგან ეს ყველაფერი გადაბმულია ერთმანეთზე. ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით ნიკა გვარამიას საქმეს, რომელიც პოლიტიკურად მოტივირებული, ასევე ვაკვირდებით მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას. თვლით, რომ ჰუმანიტარული საბაბით და საქართველოს კანონის შესაბამისად ის უნდა იქნას გათავისუფლებული და გაგზავნილი სამკურნალოდ. ნიკა გვარამიას რაც შეეხება, ის თავისუფალი მედიის სიმბოლო გახდა საქართველოში და ამიტომ ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით ამ საქმეებს. ჩვენ საუბრობთ ამის შესახებ საქართველოს მთავრობასთან, ევროპარლამენტთან. საქართველოში მიმდინარე პროცესებს მართლაც განსაკუთრებით აკვირდება მთელი მსოფლიო და ეს არ არის გაზვიადებული სიტყვები. ყველა სოციალურ ქსელში, ტვიტერში, ფეისბუქში, ასევე წამყვან მედია საშუალებებში ლაპარაკია იმის შესახებ, რომ ქართველმა ხალხმა ნამდვილად დაიწყო ბრძოლა საკუთარი იდენტობისთვის, საკუთარი ადგილისთვის, რომელიც მართლაც ეკუთვნის ამ ქვეყანას, იგულისხმება ევროკავშირი. მე შეგახსენებ მაიკ მაკფოლის სიტყვებს, რომ საქართველო ეს ევროპაა. ჩვენ ცოტა ხნის წინ ასევე საუბრეთ საქართველოს დიდი ხნის მეგობარს დევიდ კრამერს, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ძალიან მნიშვნელოვან დისკუსიაში, მათ შორის ატლანტიკური საბჭოს მიერ გამართულ დისკუსიაში, როგორია საქართველოს გეოპოლიტიკური ტრაექტორია. თუმცა მანამდე ჯერ კიდევ, როდესაც ამ კანონთან დაკავშირებით დემონსტრაცია დარბეული არ იყო, ეს ინტერვიუ მანამდე ჩავწერეთ ჩვენ და მაშინვე აცხადებდა ის, რომ აუცილებელია, რომ სანქციები დაწესდეს ყველა იმ ადამიანის წინააღმდეგ და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი, ვინც საქართველოს მომავალს, საქართველოს სუვერენიტეტს საფრთხის ქვეშ აყენებს. დევიდ კრამერი ამბობს იმას, რომ თუ კი ამ გადაწყვეტილებას მიიღებდა საქართველოს ხელისუფლება, ის საბოლოოდ ჩაუხედავდა გზას ქვეყანას, რომელიც მიდის ევროკავშირისკენ. ეს კანონი ზიანს მიაყენებს საქართველოს მისწრაფებებს, რომ გახდეს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა. მე ვფიქრობ, სია უნდა შედგეს იმ ადამიანებისა, რომლებიც ამ კანონს ხმას მისცემენ. მე არ ვიცი, მიიღებს თუ არა ამერიკა ზომებს მათ წინააღმდეგ, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვინ დგას ამ ყველაფრის უკან. პირველ რიგში ეს არის ბატონი ივანიშვილი და პრემიერ-მინისტრი, რომელიც ამ კანონმდებლობას მხარს უჭერს. ვფიქრობ, უკვე დიდი ხანია დროა, რომ დასავლეთმა მიიღოს წერტილოვანი ზომები იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებსაც არასწორი მიმართულებით მიჰყავთ ქვეყანა. და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ევროპარლამენტში ჩაინიშნა საგანგებო განხილვა, ეს იქნება 14 მარტს პლენარულ სხდომაზე ჩაემატა სპეციალურად დღის წესრიგში საკითხი, რომელიც შეეხება პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს საქართველოში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რუსულ კანონს. და მთავარი არის ის, რომ ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებსაც დაუგროვდათ უკვე გამოცდილება, არამხოლოდ ჩვენ ვიცით იმის შესახებ, რომ ქართული ოცნება დებს პირობას და თავისივე პირობას თვითონვე ძალიან მალევე არღვევს. აქედან გამომდინარე, ისინი ძალიან ფრთხილად აკვირდებიან პროცესებს, რაც ყველაზე მთავარია, ელიან, რომ ქართული ოცნება ამჯერად მაინც შეასრულებს თავის დანაპირებს.
Adlop Natia Snatia Goksadzego. Dați pilișim din are demonstrație, evident, a cartelului democratic, uli mama vali, laupso plus urat rebis centrșia, doți nebis morigi tactic, uli manevris, agart da sau le cis cerat. Europarlament are Viola von Gramoni, helisupleva s-a mutat de psihet, cu toți hric episcamu eneba. Europa și risal, cioki, helisupleva s-a mutat de bas itzoneps, tumca, i cu emu mutat de ps cartelului nebas, Europa standa ahlobis miznit, imok medos tormeti, punctis șesabamisat. Miuasal mebit martueli partiis ganțhadebas, uchouri gavlenis gamciroalobis șesaheb, canon proiectis gatsuevis șesaheb. Mă uchodept sakartolos hola politicur liders, inkluziuri da construcțiuli gzit ganahlon pro-europuli reformebit, tormeti prioriteti șesabamisat sakartolos mier candidatis statusis mihcevis miznit. Harz ucart cartul halx da mis euroatlanticur mistra pepeps. Vimedeunep trom sa cartul osm taruba gaitvali sinebs cartuli halxis surus. America coltus m harz ucart halxis motxona sa degadat otelebeps camu xaton tawianti uplebebi. Halx upleba axum shidobiani protestis chadare bizda azri savi supali gamotkmis. Axal kanum proiect zero gort chuena sa vesta cartul osxa partni orib machuani azri uke dava pixiret. Esis partni orib yari an romle bitsa cartul osro gort economic organi tare bashi sa vesta mis euroatlanticur mistra pepeps mirza vebshi. Mimdinare procesebze beuri kveqanam tsukharebas gamotkoms. Chveni shekhedulebebit adamianebis sheshpodeba kanontan dakavshirebit srulats amartliania. Minda madluba gadauxado qvelas vints am dghebshi sakartveloshi moednebsa da kuchebshi Ukrainis droshebi ejira. Madluba minda gadagixadot rom chveni eronuli himni Tbilisis kuchebshi ismoda. Es aris pativissema Ukrainis mimart da minda gamouxado chemi gulzrpeli pativissema sakartvelos mimart. Ar arsebobs ukraineli romeli chvens megobar sakartvelos tsarmatebas arusurvebs. Demokratiul tsarmatebas Evropashi tsarmatebas. Chven gvinda viqot Evrokavshirshi da viknebit. Chven gvinda rom sakartvelo iqos Evrokavshirshi da dartsmnebuli Arasat zicneba. Chiar în cuinta ro Moldova i cos Eurocaușirși de darts nu bolivar arasat zicneba. Europis cuela tauisu pali halchi amasim sa xurebs. Dide ba cuela suinte axla i purtuis ucrainistuis. Dide ba cuela suinte i purtuis tauisit mebistuis. Dide ba ucrainas. Alasamtaroba organizatsie bi sakartvelos khelisuflebas mimartaven da rusuli kanonis dauqovneblib ukan gatanas mutkhoven. Kerzot samkhalako sektoris azrit alternativuli kanon proyektis gatana unda mokhtos dauqovneblib kholo. Pirveli mosmenit ukve miregebuli rusuli kanonis gasatanat dauqovneblib unda chainishnus parlamentis khdoma sadats sakitkhi meore mosmenaze unda dadges da chavardes. Am proceduris chatareba ki saqiroa imis gamo rom reglamentis tanakhmat pirveli mosmenit miregebuli proyektis ukan gatana ar khdeba da saqiroa kenchis qraze Misi Helahla, dacă e nebadat, e knicurat misi Chavardna, nu misi în arabdec, chmis miceva. Movit hot. Parlament, ma. Dau homneblu, gamartos plenarul ischodoma, sadat rusul canons, meore mosmenit uhrisk, enci da mas oficialurat chagdeps. Dau homneblu, gatavi subdes, hvela, dacă avebuli, vin sakartvelos evropur momalas icavda. Da kuchebshi sakartvelos da khalkhis ghirsebis shemlakhav rusul kanons aprotestebda. Martveli partia ke archkarobs da amkitsebs rom rusul kanons ukan gaitans pirveli veskhdomaze romelis kalendris mikhedvit aris gatserili. Kartulotsnebashi amboben rom ukve gaitsvies kenchisqraze argasuli, magram parlamentshi daregistrirebuli alternativuli proekti da rom Venetsiis komisias aseve miszeres agar ganikhlos komisiam pirveli mosmenit ukve miqebuli dokumenti. Tumca otsnebis liderebi rusuli kanonis saqiroebis gamartlebas isev propagandistuli ganxadebebit tsdiloben da amkitseben rom qvela tsdeba mat garda. Am jurat că înscădeba partidul stăm jos domarem găgeta. Tumsa manam de egiwe și nearsis că înscădeba mediastan umbrăule subis lider magai miora. Nino sam purașuli guirteba am temit nino la înscădeba bim ovis minet tres martuli partidul sofisita ragaulit am înscădeba bine. Tia Franteni mete utisim mediastan gamovida martuli partidul stăm jos domare Irakli Qobakhidzeda parlamentul stăm jos domare Shalva Papuashvili Irakli Qobakhidzeda Shalva Papuashvili imeore ben erti da egiwe rames serat aqt ziritadi propagandistuli khazi rom es ariqo da ar aris rusuli kanon proekti da rom es iar ertvari stigma moufikra am qolaferts arasamtavrobo organizatsiebma opozitsiam tumsa sheidzheba itkvas rom dges kartuli otsnebis tsevrebi ambobdnen rom aia es am qolaferma zalyan kar
კარგად იმუშავა და ამიტომაც მიიღეს ახლა გადაწყვეტილება, რომ კანონპროექტის უკან გაწვა მოხდეს. დღეს შალვა პაპუაშვილი ამბობდა იმასაც, რომ ვენეციის კომისიას უკვე გადაუგზავნა თავისი წერილი და მოითხოვა, რომ პირველი მოსმენით მიღებულ კანონპროექტთან დაკავშირებით არანაირი შეფასება აღარ გაკეთდეს. ასევე ისაუბრა პარლამენტზეც, პარლამენტში ახლა არის აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს და როდესაც აპარატი და შესაბამისი სამსახურები მოახდენენ აღდგენას ამ ჩამსხვრეული ფანჯრების და ასე შემდეგ, ამის შემდეგ უკვე ყველა დეპუტატს მიეცემა შესაძლებლობა, რომ იქ უკვე შევიდეს. დღეს ასევე პარლამენტის საუბრომარემ გააკრიტიკა სალომე ზურაბიშვილი საქართველოს პრეზიდენტზე, პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ მან ერთგვარად რომანტიზება მოახდინა აი ამ პროცესების და ის საუბრობდა იმ Facebook პოსტზე, გზავნილზე, რომელიც სალომე ზურაბიშვილს ჰქონდა გუშინ აქციის მონაწილეებთან დაკავშირებით გაზიარებული. ჩვენ ასევე ირაკლი კობახიძეს ვკითხეთ კიდევ ერთი რამე, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო თუ არა ბიძინა ივანიშვილმა და იყო თუ არა ბიძინა ივანიშვილის სიტყვა გადამწყვეტი. რა თქმა უნდა, მართველი პარტიის წევრებს ამ ყველაფერზე ჰქონდათ ტრადიციული პასუხი. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი ამ პროცესებში არ ჩარეულა და გადაწყვეტილება უმრავლესობამ და პოლიცსაბჭომ მიიღო. კანონს არაფერი ჰქონდა საერთო რუსულ კანონთან, ეს ფაქტებით დასტურდება, არავითარი საერთო არ ჰქონდა ევროპული პერსპექტივის თემასთან, მაგრამ ადამიანები შეიყვანეს შეცდომაში სიღალბეზე აგებული კამპანიით. თუმცა ეს თემა ჩახურულია. კი არეთ, რომ თქვენ შეგეშალათ ადამიანები? მე გეტყვით ერთ რამეს. თქვენ მე შეეშალა? არის ის, ვინც ტყუილს ავრცელებდა ამ კანონთან დაკავშირებით. შეშლაზეა თუ საუბარი. რა შეეხება ჩვენს ხარეს, მე მინდა მოგახსენოთ, რომ შედეგი არის, რა თქმა უნდა, ხედულობაში მისაღები. ის, რომ საზოგადოების ნაწილი იქნა შეცდომაში შეყვანილი, შეიძლება იყოს დიდწილად, რა თქმა უნდა, ჩვენი ბრალიც. დარბევაც არის ფეიკი. დარბევაც არის ფეიკი. წყლის ჩავლი და ყველა სპეციალობა იქნა გამოყენებული თანაზომიერების პრინციპის შესაბამისად, კანონის შესაბამისად. ხომ არ მიგიღიათ რეკომენდაცია ბიძინა ივანიშვილისგან და ხომ არ მოხდა გადაწყვეტილების მიღების შესაბამისად? დღეს გავრცელდა შესაბამისი ოფიციალური განცხადება, ხო? ამ განცხადებას ჩვენ ვავრცელებდით, გავრცელეთ ქართული ესტემის პოლიცსაბჭოს სახელით. ეს არის ოფიციალური სტრუქტურა, რომელიც იღებს გადაწყვეტილებებს პოლიტიკურ პარტიაში. რა შეხება კითხვას, კითხვის პასუხი არის არა. მიმართე ვენეციის კომისიის პრეზიდენტს და ვთხოვე, რომ მიმართო, რომელიც მანამდე ქონდა გაგზავნილი ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, აღარ იქნეს განხილული. შესაბამისად ჩვენ დასკვნას აღარ ველით ვენეციის კომისიისგან. სამწუხაროდ, სწორედ ის, რომ ყალბი ნარატივი დაამკვიდრა, არა მხოლოდ ჩვენ მოოპოზიცია, არამედ იყო ამისი დახმარება სხვადასხვა მათ შორის უცხო ქვეყნებიდანაც იყო განცხადებები, ხედავდით, რომ თავიდანვე ჯერ თვითონ კანონი დაწერილის კი არ იყო ეს პროექტი, როდესაც მოხდა მისი დაბრენდვა, როგორც რუსული კანონის, რაც არის აბსოლუტური სიყალბე. მე ძალიან იმედგაცრუებული ვარ პრეზიდენტის პოზიციით, რომელმაც გუშინ ნახე ჩვენ, რომ გარკვეულწილად რომანტიზება მოახდინა ამ ძალადობისა, როდესაც მან ერთ-ერთი ვიდეო დადო, აღწერა ის, როგორც სირენების ფონზე მოცეკვავე თინეიჯერები. რუსული კანონპროექტის განხილვას ჩვენ აღარ დავუბრუნდებით, აცხადებენ დღეს მართველი პარტიის ლიდერები და ამბობენ იმას, რომ 21 მარტს გამართება პლენარული სხდომა, სადაც გატანილი იქნება ეს კანონპროექტი და ყველა ის ადამიანი, ვინც მწვანე შუქი აუნთო ამ რუსულ კანონპროექტს, ახლა უნდა დააჭირონ წითელზე ხელი და ჩააგდონ ეს კანონპროექტი და ამის შემდეგ უკვე სამართლებრივადაც გაფორმდება ის პოლიტიკური გზავნილი, რომელიც ჰქონდა დღეს მართველ პარტიას, რომ რუსული კანონპროექტი უკან გაიწვიეს. ალბათ ნინო სამყურაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და ქართული ოცნების მიერ ინიცირებული რუსული კანონპროექტი გააპროტესტეს ასევე ზუგდიდში. ახალგაზრდები რუსულ კანონს ეწინააღმდეგებიან, მოქალაქეები არენდობიან ხელისუფლების დაპირებასაც უკან გატანის თაობაზე და მიაჩნიათ, რომ პრორუსული ოცნება ნდობას აღარ იმსახურებს, ით უმეტეს მას შემდეგ, რაც ღიად სცადა საქართველოს ევროპული მომავლისთვის საბოტაჟის მოწყობა. ისტორიული დღეა, დღევანდელ დღეს 1921 წელს ზუგდიდში შემოვიდა წითელი რაზმი და დაიპყრო. დღეს ისევ ხალხია გამოსული. ხელისუფლება ამბობს, რომ ახალგაზრდობა შეცდომაში შეყვანილი, მათ არასწორად აქვთ ინფორმაცია, ახალგაზრდებს აქვს სწორი ინფორმაცია. ისინი აპროტესტებენ ტოტალიტარულ რეჟიმს და აპროტესტებენ ხელისუფლების მიტაცებას ბიძინა ივანიშვილის მიერ. აკადემიურ წრეებს, ჩემ სტუდენტებს და საერთო სტუდენტებს მოუწოდებ, არანაირი ფასი არ აქვს არც ერთი სწავლის საგნ, არც ერთი საგნის სწავლას, თუ ხელისუფლება არ არის ხალხის სამსახურში, თუ ხელისუფლება არ არის
ამა კონსტიტუციის ფარგლებში და თუ ხელისუფლება არ იცავს მოქალაქეს აი ამ ტოტალიტარიზმისგან. ახალგაზრდებისთვის, რომლებიც წუხელ დილამდე გმირულად იდგნენ და უმკლავდებოდნენ რეზინის ტყვიებს, გაზ და წყლის ჭავს, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც ეს პატარა გამარჯვება იზეიმონ. ქართული ოცნების ნდობა ამ სიტუაციაში არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ერთხელ მათ გადაგვაგდეს პროპორციები ჩემნებზე და ვიცით რას ის როგორი გადამგდებებს არიან. აქციები უნდა გაგრძელდეს, მუხტი არ უნდა დავარდეს, ხელისუფლება სწორედ ეს ნაბიჯი იმიტომ მოიფიქრა, რომ კიდევ ერთხელ მოაკტუოს ქართული ხალხი და კიდევ ერთხელ მოაკტუოს თუნდაც ეს ახალგაზრდები, რომლებიც რამდენიმე დღეა უკვე ღამეები არძინავთ. ჩვენ ბიზნა ივანიშვილის ხელისუფლებისგან ბევრჯერ გვინახავს ტყუილი და არ გაგვიკვირდება, რომ კიდევ ეს იყოს ტრიუკი. Senakis საპატრულო პოლიციის ქვეგანყოფილებაში მორიგე პოლიციელი ცეცხლსასროლი იარაღით გარდაცვლილი იპოვეს. Პოლიციელი სამსახურებრივ მოვალეობას ასრულებდა რა დროსაც მისმა კოლეგებმა გასროლის ხმა გაიგეს. სამორიგეოში შესულებს 45 წლის სამართალდამცველი უკვე გარდაცვლილი დახვდათ. გამძიება თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით არის დაწყებული. მიმდინარეობს გამოძიება, პრესცენტს მიმართავთ ინფორმაციას მოგაწვდიან მოგვიანებით. რამე ზეწოლა ხარ იყოს სამსახურებრივ? ჩვენ თვითონ ვერ ყვევით. სამსახურებრივ ზეწოლა ხარ? ასოხი ხო გაგეცი. მიმართეთ დამატებით პრესცენტრი გააავრცელებს ვერ ყვევით. როგორ გიქვით? ტაბელური იარაღია. პრესცენტრი გააავრცელებს ინფორმაციას დამატებით. ტაბელური იარაღია. რეგიონებში კი მართველი პარტიის წაქეზებით კონკრეტული ინდივიდების დევნასა და შევიწროებაზე გადავიდნენ, რომლებიც ქართული ოცნების რუსულ კანონ პროექტს აპროტესტებდნენ. აქ ცხოვრობს დავალებების შემსრულებელი ნაც ჯაშუში. ეს წარწერა ქუთაისში აკაკი საღინაძის საცხოვრებელ სახლზე უცნობმა პირებმა გააკეთეს. სამოქალაქო აქტივისტი, ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ კანონის საწინააღმდეგო აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო. მესამე სექტორში აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ ამ ფორმით რეპრესიები დაიწყო და განსხვავებულ აზრს ცდებს. მე მინდა მიმართო თითოეული აქტივის, რომელიც იბრძვის ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის, რომ ფორმები, რომლითაც ჩვენ მათთან შევალ წინააღმდეგობაში, უნდა განსხვავდებოდეს იმისგან, როგორადაც ისინი ჩვენ გვებრძვიან და ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის, რომ ხალხმა გაარჩიოს, რომელი მხარე არის მოძალადე და რომელი მხარე არის მსხვერპლი. არ მეშინია, მე მეშინოდა იმ კანონმდებლობების და იმ ახალი ინიციატივების, რომლებსაც ესენ ისედაც საჯაროდ ამბობენ, ახლა არ ვიცით ეს ვინ გააკეთა, მაგრამ კანონი ვინც წარადგინა, მის დაუჭირა მხარი, მათი ოფიციალური სია გვაქვს, ასე რომ საშიში აქ არაფერი არ არის. საქართველოში მიმდინარე მოვლენები ჩვენს აღელვებას იწვევს. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი საზღვრების პერიმეტრზე სიმშვიდე იყოს. ასე ეხმაურება კრემლის პრესსპიკერი ქართველი ხალხის მიერ გამართულ საპროტესტო აქციებს. დიმიტრი პესკოვის განცხადებით, აუცილებელია საქართველოში ყოფნა რუსეთის მოქალაქეებმა თავი შეიკავონ იმ ადგილებში ყოფნისგან, სადაც დემონსტრაციები მიმდინარეობს. კრემლის პრესსპიკერმა ქართული ოცნების მიერ შემუშავებულ კანონზეც ისაუბრა და თქვა, რომ კრემლის მიერ შეთანხმებული ამ დოკუმენტში არაფერი ყოფილა, აქ კრემლი არაფერს შუაში ამტკიცებს პესკოვი. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მეტროები დაგეხმარებით.